მაისს სავალუტო ჯიხურებზე გაცემულ ლიცენზიებს ვადა გაუვდათ და მათი ფუნქციონირება მხოლოდ ახალი ლიცენზიებით გახდა შესაძლებელი. შიდა ქართლის რეგიონში მოქმედი 18 ვალუტის გადამთვლელი ჯიხურიდან ლიცენზია ჯერჯერობით არც ერთ ჯიხურს არ გააჩნია. მიუხედავად ამისა, გორის ბაზარში ვალუტის გადაცვლა ჯიხურებში ჩვეულებრივი ტემპით გრძელდება. მაინც ვმუშაობთ 1-2 დღე კიდე გადახციეს, რომ რაღაცა იყონეთ. ეგრე მოусმინე ტელევიზორში. რა იქნება, როგორ იქნება, შევხედავთ ხვალისთვის. როგორც ხედავთ, ვმუშაობ პირადად. რატო? რატომ? რატომ მუშაობენ ხოლმე, რა ვიცი. კანონის მიხედვით არ უნდა მუშაობდეთ. ჯერჯერობით კანონებს არ ვემორჩილებით, როგორც იცით. ლიცენზიის ახალი პირობების დაკმაყოფილება სავალუტო ჯიხურის მეპატრონეებს 5000 ლარამდე უჯდებათ. ამ თანხის სიდიდის გამო მათი დიდი ნაწილი ახალი ლიცენზიის აღებას ვერ შეძლებს და იძულებული გახდება ჯიხური დაკეტოს. როგორც თვითონ ამბობენ, დღევანდელი ხელისუფლება მათ არსებობის ყველა საშუალებას უსწორს და მათი აგრესიის მიზეზით უმუშევრად დარჩენის შიშია. ეს უნდა აჩვენოთ, შევარდნაძეს უნდა მასმენო, რომ ხარსად 15-20 სული გვაქვს არჩენი და დაგვდევს ჩვენ ეს საწყარხელო. ადრე რო გაცეს ლიცენზიები ხო იყო დაჩვემული ჩვეულებრივადთა და ეხლა რა ვიცი უფრო ცივილიზაციობა რა სად არის? არა აქ ხალხს კი გააკეთებს, რატო უკეთესი პირობები ექნება სისუფთე აქ ტყეში და იმაში ვარ და ხო უკეთესი იქნება კაცო რომ დაჯდება კაცი კაბინეტივით ექნება და უფრო სისუფთავე იქნება, მაგრამ არ არის თანხა არა აქვს ხო უნდა გააკეთოს. მომართეს დაახლოებით ხუთმა ფიზიკურმა პირმა და ორმა იურიდიულმა პირმა, რომლებიც ემზადებიან ლიცენზიის მისაღებად, გარკვეულ სამუშაოებს ატარებენ, მაგრამ ჯერჯერობით არავის არ მიუღია ეს ლიცენზია. გარდა ამისა, სავალუტო ჯიხურის მეპატრონეები თვლიან, რომ ახალი ლიცენზიების შემაღება გარკვეულ პიროვნებათა ინტერესებს ემსახურება, თუმცა ხელისუფლება სხვაგვარად ფიქრობს. ბრუნავს ყალბი ფული. ერთი და მეორეც არის შემთხვევები, როცა მთლიანად ნადგურდება რა გარკვეული პიროვნებები და მერე მოაგონდებათ ხოლმე რა სახელმწიფო რო არსებობს და სახელმწიფო უნდა დაიცვას. და მანამდე არ აფიქრებენ, აი როცა თავის თავზე გადაიტანენ გადასატანს, მერე უკვე იტყვიან, მიმართავენ რომ აი განცხადებები და მილიციაში და პოლიციაში და ამიტომ რო დაზღვეული იყოს სახელმწიფო, სახელმწიფო იცავს თავის პოზიციებსაც. თითოეული ადამიანი სახელმწიფოსგან უნდა იყოს დაცული ყველა შემთხვევაში. აქაც ამ შემთხვევაშიც, ამ ოპერაციებშიც მხოლოდ და მხოლოდ ადამიანების დაცვაზე არის ლაპარაკი და არავითარი სხვა სახელმწიფოს სხვა ინტერესები არ გააჩნია. სულ მალე შესაბამისი ორგანოები თავისი ფუნქციის შესრულებას შეუდგებიან და შიდა ქართლის რეგიონში ჯერჯერობით არც ერთი ვალუტის გადამთვლელი ჯიხური აღარ იფუნქციონირებს.